Kartuli Dasis lideri John Dibagaturia მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს დღეს ის ლადო ასათიანის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. პენსიების მომატება, სოციალური პროგრამების სრულყოფა. ეს იმ პროგრამის ნაწილია, რომელსაც Kartuli Dasi არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას თავაზობს. ეს არის Kartuli Dasis ინიციატივა, ხელშეკრულება ხალხთან, სადაც ჩამოთვლილი არის Kartuli Dasis ვალდებულებები, რომლის მიხედვითაც ერთი თვის განმავლობაში განმახორციელებთ მასშტაბურ ამნისტიას, სამი თვის განმავლობაში განმახორციელებთ საპენსიო რეფორმას და ასაკით პენსიონერების პენსია 220-დან 250 ლარამდე გაიზრდება, ჯგუფის ინვალიდების და მარჩენა დაკარგულების 170 ლარამდე გაიზრდება. რაც წამიკითხა დებულება დაბეჭდილი გეგმა, სამუშაო გეგმა, ჩემთვის ყველა მისაღები, აღტაცებული ვარ ამ სამუშაო გეგმით. Tavari, ro, ema teba pensiyevs, karpeul çilat, jalyan kargira odenovit.